გიორგი მშვიდობის რუსთაველის ლიგაციმა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. გიორგი მშვიდობის. ქართველი ხელოვანები ავსტრიის უდიდეს თანამედროვე ხელოვნების ბაზრობაზე ქართული პავილიონი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებულ სხვადასხვა თაობის მხატვართა ნამუშევრებს აერთიანებდა. საუკეთესო შანსი ქართული არტისტებისთვის. მათი ნამუშევრები უცხოელმა კოლექციონერებმა შეაფასეს. შედეგებს დავით აბრამიშვილი მოგიყვებათ საკუთარ სიუჟეტში ავსტრიიდან. ფერი ანუ ვენის აღბაზრობა აღმოსავლეთ ევროპის ყველაზე მსხვილი ფორუმია, სადაც საქართველოს წელს პირველად მონაწილეობს. და რაც მთავარია, პოლონეთთან ერთად საქართველოს წელს ვენის აღბაზრობის მასპინძელი ქვეყანაა. ყოველწლიურად წელიწადში ერთხელ მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან კურატორები, მუზეუმის ხელმძღვანელები და გალერისტები სწორედ ამ ბაზრობაზე დასასწრებად ჩამოდიან. ფიერი ავსტრიის უდიდესი თანამედროვე ხელოვნების არტბაზრობაა, რომელიც 2005 წელს დაარსდა. ბაზრობა მოიცავს სხვადასხვა ქვეყნების პავილიონებსა და გამოფენებს. ჩვენი კავკასიონი, ასე ერქვა არტ ფორუმზე მასპინძელი, ანუ საქართველოს პავილიონს, რომელიც 14 თანამედროვე არტისტს აერთიანებდა. საქართველოში ძალიან კარგი თანამედროვე ხელოვნება იქმნება. მას ჭირდება შეფუთვა და მას ჭირდება გატანა. ესის ადგილია სადაც უნდა გაიტანო და სადაც უნდა თქვა რომ შენ არსებობ. ეს არის ადგილი ძალიან მნიშვნელოვანი, სადაც არ იძლევა საშუალება თანამედროვე ახალი ქართული ხელოვნება იქ გახდეს ცნობილი თითქოს მთელი ევროპისათვის. მე თბილისში ადგილზე ვნახე ქართველი არტისტების ნამუშევრები, თუმცა თუ არ ჩავთვლით ანდრო ბეკუას, თია ჯორჯაძესა და კოკარამიშულს ქართველ არტისტებს მსოფლიო არ იცნობს. ამ ბაზრობაზე კი საქართველოს აქვს შანსი დაფიქსირდეს როგორც თანამედროვე მსოფლიო ხელოვნების მნიშვნელოვანი ნაწილი. მაიეს თუმბაძე, კოკარამიშვილი, გიორგი ხანიაშვილი, თამუნა სირბილაძე, მამუკა ჯაფარიძე, გიორგი ოქროპირიძე. კურატორმა ირინა პოპიაშვილმა საქართველოში მოღვაწე არტისტების გარდა ვენაში ქართული პავილიონის ქვეშ ის არტისტები შეკრება, ვინც ავსტრიაში მოღვაწეობს. რატომ არ არის საქართველოს მსოფლიოს თანამედროვე ხელოვნების რუკაზე? ეს კითხვა კარლო კაჭარავამ 20 წლის წინ დასვა და მე მგონი დადებითი პასუხი კითხვას დღეს გაეცა. წელს მე ჩვენ ვართ თანამედროვე ხელოვნების რუკაზე, იმიტომ რომ აი ჩვენი ქვეყანა და საქართველოს ასე ვთქვათ პავილიონი წარმოდგენილი არის ესეც საერთაშორისო ასპარესზე. ფორუმში მონაწილეობა კი საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერის გარეშე ვერ მოხერხდებოდა. კულტურის სამინისტროში ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ის, რომ ჩვენ ხელი შეუწყოთ ახალგაზრდებს და თანამედროვე ხედვის ადამიანებსაც. იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავამდგისოთ, რომ ის საიდანაც მოვდივართ, არის კავშირში იმასთან, რაც ხვალ შეიქმნება. ვაშინგტონ სმისონიანის ერთ-ერთი კურატორი, ვინც არის ადამ ბუდვაკი, ძალიან დაინტერესდა ჩვენი სტენდით და რამდენიმე მხატვრით, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იცი, არის ესეთი მნიშვნელოვანი კურატორი, რომელსაც აქცევს კურატორას ქართულ ხალხს. ლაიფციგის გალერის მოეწონა მაია სუმბაძე, მოეწონა ნათელა გრიგალაშვილი. ამიტომ ეს არის შანსი, რომ ეს მხატვრები სოლო გამოფენაზე არ ელაპარაკი, ჯგუფურ გამოფენებში უნდა მოხვდნენ და დაიწყონ ნელ-ნელა გამოჩენა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა გალერეებში. ვენის არტბაზრობა ის პირველი შემთხვევაა, როცა თანამედროვე ქართულ არტისტებს საშუალება მიეცათ დიდ ფორუმზე დაფიქსირდნენ და მათი ნამუშევრები კოლექციონერებმა შეიძინონ. პირველად საქართველოში თითქმის 10 წლის წინ ჩავედი, თუმცა მაშინ არტეფაქტების ძიება არა მუზეუმში, არამედ არტისტების სახლში მიწევდა. სხვადასხვა მედიაში მომუშავე არტისტებს თბილისის სხვადასხვა უბნებში ხვდებოდი. შესაბამისად, მათ სახლებში მიწევდა გავცნობოდი თანამედროვე ქართულ ხელოვნებას. 2 წლის წინ საქართველოში ისევ ჩავედი, თუმცა ამჯერად ადგილზე გასაცნობად ბევრად უფრო მეტი დრო მქონდა. სასიამოვნოა ის პროცესი, რომ ამჯერად არტისტებს უფრო ნაკლებად უწევს რომელ საკუთარ გამოფენებზე. ეროვნულ გალერეაში ხვედრაც როგორც გავიგე, უფრო გაადვილებულია. თუმცა უცხოელი კოლექციონერების გარდა ბაზრობაზე ქართველი კოლექციონერებიც ვაჭრობდნენ. ხაბატონ ირინა პოპიაშვილი ძალიან სერიოზულ
კურატორობას მიწევსა ძალიან მეხმარება კოლექციის შექმნისთვის. მე შევიძინე ახლა მაგალითად ალბანელი და პოლონელი მხატვრების ნამუშევრები და რაღაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი მომავალი აქვს ამ ხატვებს. როგორც მასპინძელი ქვეყანა დისკუსიის ფარგლებში, ირინა კოპიაშვილმა პრესის წარმომადგენლებს, კურატორებსა და კოლექციონერებს საუბრსნა, თუ როგორ ვითარდება საქართველოში თანამედროვე ხელოვნება და რატომ უნდა იყიდონ ქართველი არტისტების ნამუშევრები. თქვენ საუბრობთ ძალიან კარგ არტისტებზე, მაგრამ თქვენს ქვეყანაში არ არის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი და არც ვებგვერდი, სადაც შეიძლება ისინი მოძებნო. თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, მაგრამ ჯერა ეს პრობლემა მალე გადაიჭრება. ჩვენ არ აგვაქვს ჩვენ და სამარცხვინოთ იმ დროს, როდესაც დავით კაკაბაძე ყავდეს, გუდიაშვილი ყავდეს, ფიროსმანი ყავდეს და თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი რომ არ ქონდეს. ჩვენს მეზობელს ზოგიერთს, კარის მეზობელს ორი აქვს ასეთი. და ამიტომ მით უმეტეს ესეთი ნიჭიერი მხატვრები როცა ყავს, ეს ყოველას ვალია ჩვენი და ამას ბევრი მეორებ და მთავრობის წევრებიც, ამას ბატონი პრემიერ-მინისტრის ძელი თავისი მონდომებით, მოწადინებით, რომელიც ხელს აშველებს კულტურასა და ხელოვნებას, ამის მოწადინეც არის და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს ცენტრი ჩვენ გვექნეს. ვენის არტბაზრობა შეიძლება სწორედ ის არტის წერტილი გახდეს თანამედროვე ქართული ხელოვანებისთვის, რომელსაც უკვე წლებია ველოდებით. თუ კი გვინდა რომ წლების წინ ფიროსმანების მხოლოდ ერთ ლოკალურ სივრცეში არ დარჩეს ჩვენი ხელოვნება, სწორედ ამ მასშტაბის არტ ფორუმებში უნდა მივიღოთ მონაწილეობა. თუმცა ამ პროცესში სახელმწიფოს როლი მნიშვნელოვანია. მთავარ პრობლემად ჯერ ისევ რჩება მუზეუმი, რომელიც დამოუკიდებელი სახით თანამედროვე არტისტებს არ აღუდგენს.